ფილმის კადრები არ გეგონოთ, რეალობაა, საქართველოა, ბათუმში გმირი დედა საკუთარ შვილს ამინდის მიუხედავად ყოველ დღე ეტლის უქონლობის გამო ზურგით დაატარებს. კადრებში თავადაც ხედავთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილი ალბათ ორჯერ აღემატება წონით დედას, თუმცა გმირი დედა საკუთარი ჯანმრთელობის ხარჯზე არაფერს აკლებს შვილს. როგორც ერთხელ თავად მოგწერა დედამ შორენა დუმბაძემ, შვილს დაატარებს ყველგან, სადაც მისი ჯანმრთელობის საჭიროება მოითხოვს. უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენს Facebook გვერდზე რამდენჯერმე დაიდო კიდევაც გმირი დედისთვის დასახმარებელი პოსტი. თუმცა იმედს გამოვთქვამთ, რომ ამ ვიდეოს შემდგომ, როდესაც ფართო საზოგადოება გაიცნობს გმირ დედას შორენა დუმბაძეს, ერთიანი ძალებით შევძლებთ და შევუძენთ მათ ელექტროეტლს. ამ საქმეში დახმარება ყველას შეუძლია, თუნდაც გაზიარებით და ინფორმაციის გავრცელებით.